სალაო, მე მქვია გიორგი და მე დღეს ვაგრძელებ მაინკრაფტის გადაღებას. ნაწილი თუ არ ვცდები, მეცხრე, ხო, მეცხრე ნაწილი, მეცხრე. ეს სახლი თითქმის დავამთავრე, უკვე ერთი სართული დამრჩა და შემდეგ როგორც წინაზე გითხარით, შევდგეთ კაფე-ბარის გაკეთებას. ღვინო დავალებოთ შემდეგ. აუ შეტ. მოდი ეს, აუ, ბლიად. აა ისე. სურათები, აი აქ, აუ, ჩემ. აი ეს სურათი კაია. კაცის სურათი. აუ ეს არ მაგა, არც ეს. აა ეს კაია. ეს არ ვარ, კაი არ გვინდა სურათები, თორე ყველაზე დიდი დრო მიაქვს სურათებს. ეხლა ჩვენ აქ სკივი დავდგათ, აი ესე და მოდი დღეს აქ გავაკეთოთ ორსართულიანი ლოგინი. აი ესე, შემდეგ აი ესე და ბოლოს აი ესე. აუ შიტ. აი ჯუჯუ. რასა გაიხუა? ცოტა დიდი ადგილი დარჩა, მაგრამ არა უშავს. ჩვენ დავრჩა ახლა ეს დასადგმელი, შემდეგ ორი ცალი ბუხარი და აა ეს სრულდება. აი ბოლო სართულიც. ბოლო სართულიც გამოჩნდა, ძლივს. თორე უკვე ვღელავდი. აი ეს გადავაგდოთ არ დაგვჭირდება, ეს დავდოთ, დაგვჭირდება. აი ესე და აი ესე. აუ შეტ, ეს სულ არ ყოფილა. მე ვფიქრე მისამაგრებელია თქო, არ გამიკვირდა. აი ესე. ეს დივანი თითქმის ყველგანა გვაქვს გაკეთებული. კაი რაღაცა არის. ესე, ესეც გავაკეთოთ. აი ეს და როგორც მე ვიტყოდი, ბოლო შტრიხი, აი ეს. კაი. ეხლა დარჩა ესენი ყველაფერი ავიღოთ და დარჩა კარები. კარები, კარები, მოდი, ხის კარები შევწვათ. არ დაგვჭირდება მეტი, რა გვინდა. ჩვენი პარლამენტის შენობაში ვინ შემოვა? ჰაუ, ჩემი რამხელა. კაი, ეს კაი. და ამ ფანჯრების ერთნაირი რო არის, ესეც მაგარია. კაი, ეხლა დავიწყოთ, როგორც წინაზე ვთქვით, კაფის გაკეთება, მაგრამ ხე რომელი ავირჩიო? აი ეს. კაი. აი ესეც კაია. დავიწყოთ. აი ესე. აუ ეს არა, ესე ძალიან ის ძალიან გლახად გამოდის რაღაც. აი ესე, ძალიან დიდია, მაგრამ არა უშავს. ახლა ამ სახლს დაეტაგება და ტიტანიკი ჩაიძირება. ტიტანიკის ჩაძირვას მაინკრაფტში რეალობად უყურებთ. კაი, არ გვინდა ამდენი, მოდი ეს დავდოთ ახლა ასე ფანჯრები. ძალიან მაგარ სახლს ავაშენებ. ამნაირი კაფე-ბარი მთელ მსოფლიოში არ იქნება, როგორც მაინკრაფტში ვაშენებ. კაი. კაი, ეს დავდოთ ასე. ეს ჯერ სადა ვართ. ძალიან დიდი ხანი მოვუდებით ამის გაკეთებას, იმიტომ რომ ამას ახლა კიდე ეს უნდა დავადოთ თავზე. აი ესე, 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 აუ, დავიღალე. ესე. სულ მეცხრე ჯერჯერობით სულ მეცხრე სერიაზე ვარ და აი ნახეთ რამდენი რაღაცა გვაქვს უკვე გაკეთებული. 1 2 3 4 5 6 7 და უკვე მერვე რაღაცასაც ვაკეთებთ. მერვე არის კაფე-ბარი, ყველასთვის მთავარი და ცნობილი. პოპ ვარსკვლავი. მაინც ზედაზენი ხომ დადალიოს ხალხმა. ზედაზენი, აბა რა. პრიკოლია ჩემი. ცირკია, ცირკი. აუ, სად დაიდგა ესა? დაიდები რა, მალე. აი ესე დავდოთ, უცებ, მალე. ესე. ასე.. აუ შიტ. რა ჯანდაბა, ყველაზე მეტად ძეგლების დადებას ვერ ვიტანი, მაგრამ რა ვქნა, ესაჭიროება და რა ვუყოთ, ხო არ წავართმევთ. კაი. აი, სულ ეს არის ეხლა მთავარია ჩვენ. აა, მოდი კიდე დავამატოთ ერთი. ცოტა ხომ უნდა გამოჩნდეს, არა? <coughs> დამეთანხმებით ალბათ. გამოვაჩინოთ ცოტა კაფე-ბარი. აი ესე. ფანჯრის ბარი. <laughs> ახალი გამოგონება. რა სიტყვებს ვიგონებ, გენიოსი ვარ ჩემი. რა კაი, რა გვინდა რამდენი ლაპარაკი? თორე ვაფშე ენა კი პირი გამეშრა კი არა მგონი ენაც მომძვრა. აა ესე ხო მართლა მე კიდევ მაინტერესებს სტიამზე როგორ ვიყიდოთ თამაში, როგორ დავრეგისტრირდეთ სტიამზე, როგორ ვიყიდოთ თამაში და რა ვიცი თუ იცით როგორ ვიყიდოთ სტიამზე თამაში, როგორ დავრეგისტრირდეთ, დადევით ვიდეო YouTube-ზე, შემდეგ კომენტარებში დაწერეთ და მე თქვენს ვიდეოს უყურებ, ვისწავლი და მეც მადლობელი დაგრჩებით. კაი, ეხლა ჩვენთვის მთავარია სახლი ავაშენოთ აი ეს კაფე-ბარი, თუ ვერ დავამთავრეთ, მაშინ ავაშენოთ შემდეგ ნაწილში, ანუ მეათე ნაწილში. ხო, თუ მეცხრე, ხო, მეათეში. კაი, დავიწყეთ ეხლა ჩვენ აქანა ამის აშენება. აი ესე. აუ შიტ. მალე. კაი. ესე კაია. აი ესე. აი ესე და აი ეს. აი ჩვენი კაფე-ბარიც გაკეთდა, ეხლა მთავარია ჩვენ ეს გადავხუროთ. აი ესე, oh shit. ეს სულ shit. დაახლოებით ერთ თვეში, ცოტა ბევრია, მაგრამ ერთ თვეში დაახლოებით ყველა ვიდეოს გადავიღებ ამ Minecraft-ზე. ყველა ვიდეო იქნება დადობილი, აი 10-ვე ვიდეო. დაახლოებით ერთ თვეში. ეხლა მთავარია ჩვენ მე ვიდეოები ვტვირთო და კომპიუტერიც გადავტვირთო. რა ლექსია ვაწყე? გენიოსი ვარ ჩემი კაი. კაი, ეხლა მთავარია სახლი ავაშენოთ. თორე ლაპარაკით არაფერი არ გამოვა. წავიდა, მე მეაწვა, მე მეაწექე. კაი. ეხლა ჩვენ გვინდა აქ ჩირაღდანი, აუ შეტ, ჩირაღდანი არ ეტევა. მაშინ საჭიროა და გვისაჭიროება სახლში რა დავდივი? აი ეს გვისაჭიროება. კაი. აა სინათლე. ო კაი. ეს კაი. ესე კაია, ესე და აი ესე. ესე, აუ შიტ. აი ესე. მე მგონი კაი ბარი კაფე-ბარი გამოვიდა. პატარა, მაგრამ არა უშავს. დავიწყოთ ეხლა აქ ჩვენ რაღაცების გაკეთება. აი ესე და ერთ წამი დავაპაუზებთ და მოვალ. აი მეც დავბრუნდი რაღაცა Minecraft-მა გამიჭედა და ისევ გავაგრძოლებთ ამ სახლის აშენება. აი ესე, ესე და დავიწყოთ ეხლა. აი ესე. აუ. დავიღალე. მგონი ეხლა ჯობს ამდენი დაპაუზებით ვიდეო გაფუჭდება, მაგრამ ერთხელ დავაპაუზებ და სულ ეს არის. აი ეს ამოვასვათ და აი მეც დავბრუნდი, აი ეს სახლი უკვე ავაშენე, თუ სახლი არ იყო კაფე-ბარი და მოდი აქ დავაწეროთ კაფე ბარი. ცოტა არ მოჩანს, მაგრამ არა უშავს. აი შიგნით, აი ესეთია. სულ ეს იყო, მე ამით ვემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ ჩემი ვიდეო. მე ისევ გადავიღებ სხვადასხვა ვიდეოებს და მორჩა ვიდეოს გადავიღებ. აი აქ ცხვარი რომ იყო ის წინა სერიებში გამოვაგდეთ აქედან, თუ თვითონ გამოვიდა აღარ მახსოვს. აი ესე და მოდი პორტალში შევიდეთ და პორტალით დავიმახსოვროთ ჩვენი თავი.